Memgheri melodias dartsegwa lama sequars rom shegikna iluzia rom esalis humoris tuliga datsema da ara politikuri magram politikuri Შიდობის მეგობრებო, ფორმულას ეთერში თქვენ უყურებთ კვირაში ერთხელ მიშა მშულდაძესთანის მეხუთე ეპიზოდს. და ქვეყანაში ყველაფერი იმაზე უარესადაა, ვიდრე მეოთხე ეპიზოდისას იყო. მაგალითად, აი რა შეიცვალა ამ ერთ კვირაში. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის ასიგნებების კომიტეტმა კონგრესში შეიტანა კანონპროექტი. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2021 წელს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს 132 მილიონი დოლარით დაეხმარება. თუმცა ამ თანხის 15% შეიძლება ვერ მივიღოთ. მანამ სანამ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არ განსაზღვრავს და კომიტეტს არ წარუდგენს მოხსენებას იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლება ეფექტურად ახორციელებს საარჩევნო რეფორმას, იცავს სასამართლოს დამოუკიდებლობას, იცავს სამოქალაქო საზოგადოების და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უფლებებს და მედიის დამოუკიდებლობას. ზღუდავს ოლიგარქების არაფორმალურ გავლენას, ანუ რავი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რა ჯიგარია ამერიკა. 132 მილიონ დოლარს ჩუქნიან, მაგრამ თუ დაადგენენ, რომ საქართველოში დემოკრატიას დედა აღარ ყავს, ამ შემთხვევაში 112 მილიონ დოლარს ჩუქნიან. არჩევნები, სასამართლო, მედიის თავისუფლება ამ პრობლემებზეა მითითება. აშკარად არ აკლიათ ინფორმაცია. თითქოს მე ვლაპარაკობ ისეთ რაღაცებს ამბობენ ამერიკის საბიუჯეტო კომიტეტში. და მე აქვე დედას გეფიცებით, რომ მე არავინ მომისყიდია. ქართულმა ოცნებამ ყველაფერი ტრადიციულად ოპოზიციის ძირგამომთხრელ საქმიანობას დააბრალა. ამაში ახალი არაფერია. სიახლე იყო პარლამენტის ვიცე-სპიკერის კახა კუჭავას განცხადება, რომელმაც თავის დამშვიდებაში ახალი სიმაღლე დაიპყრო. საუბარია კონგრესის ერთ-ერთი კომიტეტის ერთ-ერთ ქვეკომიტეტში დაინიცირებულ კანონპროექტზე, რომელსაც ძალიან ბევრი თვე დასჭირდება იმისათვის, რომ სესიამდე მივიდეს და კენჭისყრა ჩატარდეს. ანუ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჩვენზე კარგ რაღაცეებს იტყვის და დახმარების 15%-ს არ ჩამოგვაჭრიანო კი არა. კანონის მიღება გაეწელებათ. გაიხარე, კახა, გაიხარე. კოცებო, მე დაგამშვიდებთ უკეთ. დაიკიდეთ ეგ 15%-ია. 20 მილიონის ბაზარია. ერთი ტენდერია. ვიქით გინდა აქეთ. ტენდერების თემას და არა მარტო ტენდერების თემას მოგვიანებით დაუბრუნდები. ამასობაში ქართული ოცნება არ წყვეტს მოსახლეობაზე ზრუნვას და ანტიკრიზისული გეგმის მნიშვნელოვანი ნაწილის განხორციელება დაიწყო, რომელიც არ შეეხება აჭარას, სამეგრელოს, სვანეთს, ლეჩხუმს, გურიას, რაჭას, იმერეთს, სამცხე-ჯავახეთს, შიდა ქართლს, ქვემო ქართლს, ფშავს, ხევსურეთს, თუშეთს და თბილისის რეგიონს. თავრობა მიიღო გადაწყვეტილება დაასუბსიდიროს რთველი. განსაკუთრებით კი რქაწითელი და კახური მწვანე. გამოთქმა გლეხი კაცისთვის არავინ არ არის, თან ასრულდა, თან არ ასრულდა. იმიტომ რომ თავრობა კახელი გლეხებისთვის იქნება და სხვა გლეხებისთვის არა. გახარიას თქმით, ყურძნის ფასი არ იქნება 80 თეთრზე ნაკლები. ანუ ახლავე გეუბნებით, რომ 80 თეთრზე მეტიც არ იქნება. ნუ, დიდი ალბათობით არ იქნება, დავიზღვევ მაინც თავს. მოკლედ, 80 თეთრს ფეხი არ მოეცვლება. თუ გლეხები ფასით მაინც უკმაყოფილოები იქნებიან, გახარია ეტყვის, წადით, გაიარ, გამოიარეთ და ვინმე მეც თუ მოგცემთ, კი ბატონო, ჩააბარეთ.
ახლა წაგიკითხავთ პრესიდან სათაურებს რა ხდებოდა რთველთან დაკავშირებით ზუსტად ამ დროს წინა წლებში 2019 წელი 2019 წლის რთველი სუბსიდირების გარეშე ჩაივლის 2018 წელი 2018 წელს რთველი სუბსიდირების გარეშე ჩაივლის 2017 წელი წელს სახელმწიფო რთველის სუბსიდირებას აღარ მოახდენს 2016 წელი მთავრობა რთველი 2016-ის სუბსიდირებას მოახდენს ახლა დავფიქრდეთ რა საერთო აქვს 2016 და 2020 წლებს პანდემია არა მეგობრებო არჩევნები დიახ გილოცავთ კახელებო რთველის სუბსიდირებას 2024-ში კიდე მოგილოცავთ ერთხელაც ასევე მინდა მიულოცო გერმანიის, საფრანგეთის, ლიეტუვას, ლატვიისა და ესტონეთის მოქალაქეებს თქვენ საქართველოს საზღვრებს გიხსნით. თუ კი ახლა ვინმე ისეთი უყურებთ ჩემ გადაცემას, ვინც დროის მანქანით 30 წლის წინანდელი საქართველოსდან ჩამოხვედით, ცოტა გაგაოცებთ ნიუსი, რომ საქართველოს გერმანელებსა და ფრანგებს საქართველოს ჩამოსვლის უფლებას ვაძლევთ. აგიხსნით რა ხდება, იბერია არ გამწყინებულა? პანდემიამ ძვინვარებს სოფლიოში ჩაკეტილია საზღვრები და ნელ-ნელა ვიხსნებით. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა, რომ საქართველოში შემოსულ უცხოელ ვიზიტორებს კარანტინის გავლა არ დასჭირდებათ, ხოლო საქართველოში შემოსულ საქართველოს მოქალაქეებს ორკვირიანი სავალდებულო კარანტინი მოუწევთ. ბატონო ირაკლი, ზანგები მათ შემთხვევაში როგორ იქნება? თუ შეიძლება აქედანვე მკაფიოდ რომ განსაზღვროთ ვინ იქნება დისკრიმინაციის მსხვერპლი და ვინ არა. რო ვიცოდეთ. იმიტომ რომ ტურიზმის ფეხზე დაყენება თუ გვინდა მნიშვნელოვანია ყველა მიცოდეს ვის მოუწევს კარანტინი, ვის არა, ვის ფცემთ, ვის არა. ერთი კარგი ამბავიც მაქვს თქვენთვის. კონკურენციის სააგენტომ დაადგინა რატომ გაძვირდა პური 2018 წლის 10 დეკემბერს. ეს ტაში. შეგახსენებთ მამუკა ბახტაძემ 2018 წლის 10 დეკემბერს კონკურენციის სააგენტოს დაავალა დაედგინა მიზეზი რატომ გაძვირდა პური. და აქვე შეგახსენებთ რომ მამუკა ბახტაძე საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყო. 1 წელი და 7 თვე თავ დაუზოგავად იმუშავეს სააგენტოს თანამშრომლებმა. ყველაფერი დადეს და დაადგინეს რომ კომპანიებმა იმიტომ გააძვირეს პური, რომ არ გაძვირების შემთხვევაში წაგებაზე წავიდოდნენ. ვინ იფიქრებდა? ამას ვინ იფიქრებდა, რომ პურის ფასის ზრდის მიზეზის დადგენა ჭავჭავაძის რეაბილიტაციის დასრულებას მოასწრებდა. წარმოვიდგინოთ სცენა ამ კომისიის წევრების სახში რომ მივიდნენ, დივნებში მოწყვეტით ჩაეშვნენ, ტუფლები გაიხადეს და ოჯახის წევრებს წაჩურჩულეს. დავადგინეთ. დიდი თხოვნა მექნება ამ სააგენტოს თანამშრომლებთან. არასდროს არაფრის მიზეზის დადგენა აღარ სცადოთ. ხომ ხედავთ თქვენი ცხოვრების საუკეთესო წლები ეწირება. იმის ჩამოთვლას აღარ დავიწყებ რა მოხდა იმ პერიოდში, სანამ თქვენ ფასის ზრდის მიზეზი დაადგინეთ. ხოლო იმას გეტყვით, რომ სანამ თქვენ იკვლევდით, პლანეტა დედამიწამ ხორბლის 2 სრული მოსავალი მიიღო. და 300 მილიარდზე მეტი პური მოიხმარა. მიუხედავად იმისა, რომ მიზეზის დადგენა ბახტაძის პრემიერობისას ვერ მოესწრო, ჩემი აზრით ეს მიღწევა გახარიას არ უნდა მიეწეროს. შესაძლოა აქამდეც იცოდნენ პურის გაძვირების მიზეზი, მაგრამ წინა საარჩევნოდ გამოაგდეს.
მიდი ახლა და მოუგი არჩევნები ოცნებაზე. გადავიდეთ მთავარ თემაზე. როგორც დაგპირდით ტენდერების და არა მარტო ტენდერების თემას დაუბრუნდებოდით და ჩვენ ვასრულებთ დაპირებებს. დღევანდელი გადაცემის ჩასაანალიზებელი თემა იქნება ბიუჯეტის ხრამუნი ქართულ ჯიგრულ პონჩი. შეიძლება ვიღაცას ქართულ ჯიგრულ პონჩი რა კორუფცია რასამთ იქ ეგეთი თემა. ხო, საინტერესო თემაა. არსებობს ბიუჯეტის ჭამის 4 დონე. ბიუჯეტის ციცქნა, ბიუჯეტის ხრამუნი, ბიუჯეტის თქლეფა და რა ვერ გაძეხი შეშობერძავი. ციცქნა და ხრამუნი ხელისუფლების დაბალჩინოსანთა უფლებაა და პრივილეგიაც. თქლეფა და ვერ გაძღომა მაღალი თანამდებობის პირთა პრივილეგია. ბიუჯეტის ხრამუნზე უფრო დიდი უბედურება ისაა, რომ ამაზე საზოგადოება მწვავედ არ ვრეაგირებთ. თითქოს მოსულა, არა და არ მოსულა. საქართველოს ბიუჯეტი ჩვენი ფულია, ჩვენი გადახდილი გადასახადებია და ჩვენს კეთილდღეობაზე უნდა იხარჯებოდეს. მოკლედ, ბიუჯეტის ხრამუნზე მოგიყვებით დღეს. კორუფციის ყველაზე მარტივი და გავრცელებული ფორმულა ასეთია. წინასაარჩევნოდ მმართველ პარტიას წირავ თანხას, არჩევნების შემდეგ პარტია გაგებინებს ტენდერებს. მაგალითად რამდენი მაგალითის მოყვანა შემიძლია ამ მაგალითის გმირებმა ყველამ ხო იციან. მაგალითად 2017 წელს თბილისის მერის არჩევნების პერიოდში შპსჯ-უ გრუპის მფლობელებმა ოცნებას 50,000 ლარი შესწირეს. მას შემდეგ რაც კახაკალაძემ არჩევნებში გაიმარჯვა, მერიამ ამ კომპანიასთან 73 მილიონი ლარის ხელშეკრულებები გააფორმა. ათასობით აზარტული ადამიანი წვალობს, რომ შაბათ-კვირის თამაშებზე 10 კუში მაინც შეკრას. ამათ 1461 კუშიანი დასვეს. გეთქვათ, ბრატი, ერთ 200 ლარს მეც შემოვაგდებდი. სხვათა შორის ამ კომპანიამ ჩაატარა კახეთის გზატკეცილის სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომლის ხარისხითაც კახაკალაძე უკმაყოფილო დარჩა. 2019 წლის 31 ივლისს კალაძემ განაცხადა, რაც კახეთის გზატკეცილის სათადარიგო გზებზე ხდება, სრული კატასტროფაა. იცით როგორ დაისაჯა ამისათვის ჯ-უ გრუპი? სასტიკად ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის 8 მილიონიანი ტენდერი მოიგო. გახსოვთ როგორ გაიწელა კახეთის გზატკეცილის რეაბილიტაცია? არა, ჭავჭავაძის ხო გახსოვთ? 2018 წელს შპს ყვარელმშენმა ვარკეთილის მეტრო გაარემონტა. 10 წლიანი გარანტიით. 5 თვეში ჭერი ჩამოინგრა. ჭერის ჩამონგრევიდან 1 წლის შემდეგ განრისხებულმა კახაკალაძემ განაცხადა, 1 წელი გავიდა, ვარკეთილის ჩამონგრეული ჭერი ვერ გაგვიკეთებია, სირცხვილია. ამის შემდეგ შპს ყვარელმშენმა კიდევ 4 ტენდერი მოიგო. მტერს არ უსურვებ გამოსცადოს ქართული ოცნების რისხვა. რამე ცუდად თუ გააკეთეთ ტენდერზე მოგაგებინებენ, გაგიმწარებენ ცხოვრებას. ჩვენი ფულის ფლანგვის განსაკუთრებული შემთხვევაა საქართველოს პირველი არხი, საზოგადოებრივი მოუწყობელი, როგორც მას ეძახიან. 2020 წელს საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტი 69 მილიონი ლარია. მეტი ვიდრე მაგალითად ქუთაისის. საქართველოს ტერიტორიის სიდიდით მეორე ქალაქს. მსოფლიოს ერთ-ერთ უძველეს ქალაქს, რომლითაც ვამაყობთ და ტურისტებს თავს ვაწონებთ. გაერთიანებული საქართველოს პირველ დედაქალაქს. ვაძლევთ ნაკლებ ფულს, ვიდრე პირველ არხს. ქალაქს, რომლის ერთ სკოლას უფრო მეტი გენიოსი ყავს, ვიდრე პირველ არხს მაყურებელი. ვაძლევთ პირველ არხზე 9 მილიონით ნაკლებს.
იმ ქვეყნად რამე თუ არსებობს და დავით აღმაშენებელი ხედავს აქაურ ამბებს დარწმუნებული ვარ ნანობს დედაქალაქი ქუთაისიდან რო გადაიტანა შეიძლება იქ უკვე დაწერა კიდეც გალობანის სინანულისანი 2 დედაქალაქის გადატანისას დავითს დიდი გეოპოლიტიკური გათვლები ჰქონდა კეთილშობილური მიზნები ამოძრავებდა რაც წარმოიდგენდა რომ ერთ დღეს მისი სატახტო ქალაქი სახელმწიფოსთვის მასტერ შეფზე ნაკლებად პრიორიტეტული გახდებოდა მუშაობთ ვიხდით გადასახადებს და სანაცვლოდ პირველი არხი გვაჩვენებს რომ ვიღაცის მომზადებულ კერძს მარილი აკლია და პირში გემოები არ თამაშობს გაგვასინჯონ მაინც რა პონტია ჩვენ ვიხდით გადასახადებს და ჰოპლა სახელმწიფო აფინანსებს პირველ არხს გადაცემა ჰოპლა ყოველ კვირა შეგიძლიათ ნახოთ პირველ არხზე ეგრევე ქვია გადაცემას ჰოპლა საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე 54 ქალაქია ამ 54-დან 52-ს პირველ არხზე ნაკლები ბიუჯეტი აქვს მეტიც მარტვილს თერჯოლას ხობს ლანჩხუთს ცაგერს ონს და წალკას ერთად ჯამში ნაკლები ბიუჯეტი აქვს ვიდრე პირველ არხს ამ 7 ქალაქს ჯამში ვაძლევთ 62 მილიონს ანუ პირველი არხის ფულით შეგვიძლია ამ 7 ქალაქს ბიუჯეტი გაუორმაგოთ და 7 მილიონი მოგრჩება რომელიც შეგვიძლია გრეჩიხას მივცეთ დრო 7 მილიონი უკვე მივეცით ბიუჯეტიდან ერთხელ და დახარჯავდა ამასობაში პანდემია 1000 პრობლემა იყო ძიმე წელია 2020 თუ ფიქრობთ რომ სპეციალურად შევარჩიე პატარა ქალაქები რომ დრამატულად წარმომეჩინა პირველი არხის ბიუჯეტი შემიძლია სხვანაირად გითხრათ პირველ არხს მეტ ფულს ვაძლევთ ბიუჯეტიდან ვიდრე თელავსა და ზუგდიდს ერთად შემიძლია ასეც თქვა პირველ არხს მეტ ფულს ვაძლევთ ბიუჯეტიდან ვიდრე მცხეთას ფოთს და ახალციხეს ერთად რა ვიცი თქვენ მითხარით რა კომბინაციით გინდათ მარტო პატარა ქალაქები რო იყოს პატარა და დიდი ქალაქების ნაზავით სატახტო ქალაქიც როერიოს შემონათვალში როგორც გაგიხარდებათ მე მგონი რამე სტატუსი მაინც უნდა მივცეთ პირველ არხს მაგალითად დაბა პირველი არხი ან სულაც პირველი არხის მუნიციპალიტეტი იყოს თორე სირცხვილია სხვა ქალაქებში მცხოვრებ ადამიანებთან საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის ბიუჯეტი 7 მილიონი ლარია ქვეყნის მთავარსარდლისა და კონსტიტუციის გარანტის კაი პრეზიდენტს აღარ ვირჩევთ არჩევნებით პირველი არხის დირექტორი მაინც იყოს არჩევითი 79 მილიონს ვაძლევთ და პირველი არხის დირექტორივე იყოს მთავარსარდალის და კონსტიტუციის გარანტის მოკლედ რაღაც მოსაფიქრებელია ყოველ წელს თუ უნდა გაიზარდოს პირველი არხის ბიუჯეტი ის მაინც ჩავწეროთ კანონში რომ რამდენითაც გაიზრდება პირველი არხის ბიუჯეტი 10 ჯერ მეტით გაიზრდება საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი რათა მომავალში მინიმუმამდე დავიყვანოთ პირველ არხთან ომის ალბათობა ხო იმიტომ რომ ერთ დღესაც არ დავცხონ მართლა თენგიზ კიტოვანს პირველი არხის მე-10 ბიუჯეტი არ ქონდა მართლა კინაღამ დამავიწყდა საზოგადოებრივ მაუწყებელს ახალ შენობას უშენებთ რისთვისაც ბიუჯეტიდან დამატებით 77 მილიონი ლარი დაიხარჯება ეს კიდევ რამდენი ქალაქის ბიუჯეტია თქვენ დათვალეთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეს არის ჩვენი ფული ჩვენი გადახდილი გადასახადები ბიუჯეტის ხრამუნი ერთ-ერთი ის იშვიათი დანაშაულია, რომელიც არც სისხლის სამართლის კანონმდებლობით მოსულა და არც ქურდულით. ვინაიდან ხოცებს ქურდებთან უკეთესი ურთიერთობა აქვს ვიდრე სამართალთან, ასე გეტყვით. კრისობა ქვია მაგას. ქურდებიც კი შეთანხმდნენ, რომ საერთო ფულის ჭამა არ მოსულა. ანუ ადამიანები, რომლებიც ღიად ამბობენ, რომ მათი ცხოვრების წესი მოპარვაა, ისინიც კი შეთანხმდნენ, რომ საერთო ფულის მოპარვა არ შეიძლება. თქვენ რა ხალხი ხართ, ბიჭო? რა მორალი გაქვთ, გითხარით, იქნებ შევდივართ თქვენს მდგომარეობაში. ვინაიდან საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული არც ერთი ხელისუფლება არ ამბობს უარს ბიუჯეტის ხრამუნზე, უბრალოდ დოზებია განსხვავებული. და სამწუხაროდ არც საზოგადოება რეაგირებს ბიუჯეტის ხრამუნზე. მოდი რაღაცაზე შევთანხმდეთ და დავიცვათ ეს შეთანხმება. გთავაზობთ ასეთ ვარიანტს. კონსტიტუციაში ჩავწეროთ ის მიჯნა,
რომლის მიღმაც ბიუჯეტის ხრამუნი აღარ შეიძლება და მიბმული იყოს ეკონომიკურ ზრდაზე. ანუ ხელისუფლებას მეტი мотиваცია რო კონდეს რომ ეკონომიკა სწრაფად გაზარდოს. თავრობას, რომელსაც ეკონომიკური ზრდა ექნება 5%, 1%-ის ჭამა შეეძლოს. თუ ეკონომიკური ზრდა 10%-მდე იქნება, 3%-ის ჭამა შეიძლებოდეს. აი 20%-იანი ზრდა თუ გექნებათ, ნახევარი ჭამეთ, თქვენი გენიოსი კარგიც. საქართველოში ბიუჯეტის ჭამა იმდენად ჩვეულებრივი მოვლენაა, 1000-ნაირ კატეგორიად შეგვიძლია დავახარისხოთ. საქართველოს ბიუჯეტის ხრამუნი ტენდერებით, საქართველოს ბიუჯეტის ჭამა სახელმწიფო კომპანიების საშუალებით, საქართველოს ბიუჯეტის ჭამა პანდემიაში, საქართველოს ბიუჯეტის ჭამა დანამატებითა და პრემიებით, ეს ცალკე განხრაა. საქართველოს ბიუჯეტის ჭამა პახმელიაზე. ნებისმიერი კატეგორიისთვის საკმარისი მასალა არსებობს. ჩვენ ამჯერად შემოგთავაზებთ რუბრიკას ტოპ 5 ბიუჯეტის ხრამუნი. ხუთეული შევადგინეთ შემდეგი კრიტერიუმებით: კრეატიულობა, როგორც ბრაზილიაში ვერავის გააკვირვება ბურთის კენწვლით, საქართველოშიც ვერავის გააკვირვება ბიუჯეტის ჭამით. ამიტომ მინდა დავაფასო ხალხი, ვინც ბიუჯეტის ხრამუნსაც შემოქმედებითად მიუდგა. მეორე კრიტერიუმია სიალალე. ყველა ადამიანს არ აქვს შემოქმედებითი აზროვნება. არ დააჯილდოვა ბუნებამ ამ ნიჭით. ასეთ ხალხს გულწრფელობას დაუფასებთ. ოფშორებში დაფუძნებული შპს-ებით კი არ იჩალიჩა. მოვიდა ღიად, ალალად, შეჭამა ბიუჯეტი, წავიდა. ან არ წავიდა. და მესამე კრიტერიუმია ქართული ჯიგარი. ანუ დავაფასებთ იმ ადამიანებსაც, ვინც ხალხის ფული შეჭამა, მაგრამ ქართულ ჯიგრულ პონჩში. მაშასე მეხუთე ადგილი 2017-18 წლებში მარნეულის მერიის ჩინოვნიკებმა 47 ჯერ იქეიფეს. 47 ჯერ. ეს არის დაახლოებით შვებულების დღეები რო გამოაკლო, ყოველ შაბათს რო ქეიფობდნენ. სტაბილურად მთელი წელი. და ეხა შვებულებაში რაღაც ისო, შვებულები იქეიფობ, შვებულები. ჯამში ბიუჯეტიდან ამ 47 ჯერ ჭამასმაში დაიხარჯა 80,000 ლარი. რადგან ჭამასმას ეხება საქმე, ერთ-ორ კეიფზე გეტყვით რომ ღმერთმა შეგარგოთ. მაგრამ აი დანარჩენ 45 კეიფს რა უყოთ. ბიჭო, ლუკმას კი არ გითვლით, მაგრამ თითო კეიფში 1700 ლარზე მეტია დახარჯული. ძალიან ბევრია. მომსახურების პროცენტი ვითომ? მეოთხე ადგილი 2017 წელს ზაქარია ქუცნაშვილის მამამ 160,000 ლარიანი ტენდერი იმ უწყებისგან მოიგო, სადაც თავად მუშაობს. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციისგან. მის ადგილას 10 ადამიანიდან 9 წავიდოდა და ვიღაცა შპს-ს გააკეთებინებდა, ვითომ სხვას მოაგებინებდა და დიდი ალბათობით ჩვენც ვერაფერს გავიგებდით, მაგრამ არა, იმიტომ რომ ალალი კაცი. პირდაპირ ადგა და საკუთარი სამსახურის ტენდერი თვითონვე მოიგო. აი ეგ. მესამე ადგილი. თქვა ღმერთმა იყოს ნათელი და იქმნა ნათელი. იყოს ნათელი, თქვა ბოლნისის მერის სიძემ და ბოლნისის გარე განათების ტენდერი მოიგო. ბოლნისის გარე განათების ტენდერებს წლებია ბოლნისის მერის სიძის კომპანია იგებს. ბევრი ასეთი პრეცედენტი გვჭირდება, ბევრი. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაინგრეს საშინელი სტერეოტიპი, რომ ძალ დედამთილს, სიძე სიმამრს, სიძე სიდერს და ასე შემდეგ ერთმანეთი არ უყვართ. მეტი ტენდერი და მეტი სიყვარული გვჭირდება. მეორე ადგილი. 2016 წელს ბიძინა ივანიშვილი დაგვპირდა, რომ განმუხურში ბოტანიკურ ბაღს ააშენებდა. ზუგდიდის მერიამ მაშინვე შექმნა არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირი, განმუხურის ბოტანიკური ბაღი, სადაც ადამიანები დაასაქმა. 2018 წელს ბიძინამ განმუხურში ბოტანიკური ბაღის გაკეთება გადაიფიქრა. დაპირებიდან გადაფიქრებამდე პერიოდში არარსებული ბოტანიკური ბაღის შესანახად ბიუჯეტიდან 325,000 ლარი დაიხარჯა.
კიდევ კარგი აეროპორტის მშენებლობას არ შეგვპირდა და გადაიფიქრა მერე, თორე მილიონების გაფლანგვის შანსი იყო. თუ რამე აჯიგრებოდა ვინმე ეგ ბოტანიკური ბაღი და დახარჯული ფული მოიკითხა, უამრავი ლამაზი ადგილია სამეგრელოში და იქ წაიყვანეთ. თუ უჩემოდაც ეგ ჰქონდათ მოფიქრებული, ბოდიში. და პირველი ადგილი. აბა თუ გამოიცნობთ 2016 წელს დიდუბის რაიონის გამგეობამ წინა საარჩევნოდ რა დღესასწაულის აღნიშვნაში დახარჯა 69,000 ლარი. აღდგომა? არა. გიორგობა? არა. თბილისობა? არა. დიდუბობა? კი. დიდუბის გამგეობამ 2016 წელს აღნიშნა დიდუბობა. დიდუბობა. დიდუბობა, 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 დიდუბობა. ბევრჯერ რომ გაიმეორებ, კიდევ უფრო არაფერს არ ნიშნავს. ამ კრეატიულობისთვის დამსახურებული პირველი ადგილი თქვენ. და მადლობა რომ მხოლოდ 69,000 ლარი დახარჯეთ და არა 690,000. იმიტომ რომ 2019-ში ქართულმა ოცნებამ ახალი დღესასწაული დააწესა ღვთისმშობლის წილხვედრობა, რომლის აღნიშვნაში ბიუჯეტიდან 690,000 ლარი დაიხარჯა. ღვთისმშობლის წილხვედრობასა და დიდუბობაში რო ერთნაირი თანხა დახარჯულიყო, ცოტა უხერხული ნამდვილად იქნება. ძალიან მაღალი კონკურენციის გამო ხუთეულში ვერ მოხვდა ბიუჯეტის ხრამუნის რამდენიმე ბრწყინვალე შემთხვევა. მაგალითად უკონკურსოდ გიყვებით. აბა რა ეგონა თამათე, ხუთეულში თუ არ მოხვდნენ გადარჩათ. მაგალითად 2015-16 წლებში თბილისის მერიამ ქალაქის გამწვანება გადაწყვიტა. ხეების დასარგავად 19,000-ით მეტი ორმო ამოთხარეს, ვიდრე საჭირო იყო. ამ ცარიელი ორმოებისთვის ჩვენი ბიუჯეტიდან 26,000 ლარი გაიფლანგა. კარგი, 10-ით 15-40 მეტი რო ამოთხარეთ, ვერ მიხვდით რომ ამდენი ენერგია არ გქონდათ. 200-340 მეტი რომ ამოთხარეთ, მაშინაც ვერ მიხვდით რომ ამდენი ენერგია არ გქონდათ. 1500-2040 მეტი რო ამოთხარეთ, მაშინაც ვერ მიხვდით რომ ამდენი ენერგია არ გქონდათ. კარგი, 13-14,040 მეტი რომ ამოთხარეთ, მაშინაც ვერ მიხვდით რომ ამდენი ენერგია არ გქონდათ. 18,999 ზედმეტი ორმო რომ ამოთხარეთ. მაშინაც როგორ ვერ მიხვდით რომ ამდენი ენერგია არ გქონდათ და კიდე ერთი რატო დაამატე. ვინ დაგიჯერებთ მაგას? იცით რა უნდა ქნათ ასეთ დროს? ახლა ტენდერი უნდა გამოაცხადოთ რომ 19,000 ზედმეტი ორმო გაგვდა 19,000 ენერგი გჭირდებათ. და ტენდერში გამარჯვებულა კომპანიამ თუ შემთხვევით 23,000 ენერგი მოგაწოდათ. მერე უნდა გამოაცხადოთ ტენდერი 4,000 ორმოს ამოთხრაზე. და ასე ნელ-ნელა გამწვანდება ქვეყანა. როგორი ამბავია, იცით, ჭადი და ყველი რო გაგვდა ისე ჭამრო ბოლოსკენ ორივე თანაბარი ზომის დაგჭეს. რაღაც მომენტში ორმოებისა და ენერგების რაოდენობას ეგრე დაამთხოვთ რა, მაგას გულისა. ძალიან მაღალი კონკურენციის გამო ხუთეულში ასევე ვერ მოხვდა ეს შემთხვევაც. 2015 წელს ბორჯომის მუნიციპალიტეტმა თანამშრომელი მივლინებით გაუშვა ლოზანაში. ლოზანა ქალაქია შვეიცარიაში. მივლინების მიზანს წარმოადგენდა სამთო საკურორტო ინფრასტრუქტურის გაცნობა, ზამთრის სახეობათა ოლიმპიური თამაშების, მათი სპეციფიკისა და გამოცდილების გაზიარება. ამ თანამშრომელმა ლოზანაში 9 დღე გაატარა, შეხვედრები ჩაატარა, ინფორმაცია მოაგროვა და საქართველოში წამოსვლამდე ცოტა დრო გამონახა და მილანშიც გაიგულავა. აი, ასე რომ მომხდარიყო, ხო გავაკრიტიკებდით ბიუჯეტის ფულით მილანში რა უნდოდაო. ხო და არ იყო ასე. არ იყო ასე, იმიტომ რომ ჯიგარმა 9 დღე რომში, მილანსა და ფლორენციაში გაატარა და რამდენიმე საათით შეიარა ლოზანაში. ჩვენ ასეთი გაправება მოვიფიქრეთ. პირველ დღეს ნახა ლოზანა, იფიქრა, აქამდე როდის მივა ბორჯომ ბაკურიანიო, ხელი ჩაიქნია და სამშობლოზე დანაღვლიანებულმა დაგაზა მილანში დარდის გასაკაროებლად. რა, თუ ჩემოდაც ეგ ვერსია გქონდათ მოფიქრებული ისე კიდევ ერთხელ მოდის.
ბრწყინვალე ფლანგვა შემოგთავაზა ჭიათურის მუნიციპალიტეტმა 2016-17 წლებში. 754,000 ლარის სამშენებლო მასალები შეიძინეს და შემდეგ გაუჩნდათ კითხვა, რად გვინდაო. 2018 წლის მდგომარეობით სამშენებლო მასალის ნაწილი გაფუჭდა. ეთქობა ვერ მოიფიქრეს. ძნელია ეგრევე რომ მოიფიქრო. ნაწილის ადგილმდებარეობა ვერ დაადგინა აუდიტის სამსახურმა. ნაწილი დამადასტურებელი დოკუმენტების გარეშეა გამოყენებული და 450,000 ლარის მასალები უბრალოდ დაასაწყობეს. აი ეგრე. ზოგადად ჭიათურა განსაკუთრებული მოვლენაა საქართველოში. სხვა ქალაქებში თუ ბიუჯეტს ჭამენ, აქ თვითონ ქალაქს ჭამენ. ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. მუნიციპალიტეტში, რომელიც ყველაზე მდიდარი უნდა იყოს ქვეყანაში, ყოველი მეოთხე ადამიანი სოციალურად დაუცველია. მთელი სიმდიდრე ასობით მილიონი მოგვაქვს ქალაქიდან და სანაცვლოდ უტოვებთ 22 მილიონს, ამდენი აქვთ ბიუჯეტი, დაბინძურებულ ეკოლოგიას და შესაბამისად მძიმე დაავადებებს. ჩვენ გადამღები ჯგუფი გავუშვით ჭიათურაში. რუბრიკაში თბილისის გარეთაც ცხოვრობს ხალხი. ნახოთ, რა ვითარება ამჟამად ქალაქში. ერთი წელი გავიდა ზუსტად ივნისში, რაც ჭიათურაში არის ყველა საბაგირო გაჩენილი. არასდროს არ ყოფილა. არასდროს არ ყოფილა, რომ არც ერთ საბაგირო არ მუშაობს და დღეს არის პირველად ეგეთი თქვა, უკვე ერთი წელია, რაც არც ერთ საბაგირო არ მუშაობს. 11 საბაგირო, რომელიც იყო GM საკუთრებას, ყველა დაიხურა. აი, 90-იან წლებში ომის პერიოდშიდაც კი არ ყოფილა შემთხვევა. აი, ეს არის ახლა ისტორიული საბაგირო სადგური, მართლა 1954 წელს აშენებული კომუნისტურ ეპოქაში. ამ ქალაქში იყო 40-მდე სამგზავრო და სატვირთო საბაგირო გზა. რაც შემორჩა და არ დაანგრიეს, ის გაჩერებულია. ნაწილი არის მუნიციპალიტეტის ბალანსზე, ნაწილი არის კომპანია ჯორჯიან მანგანეზის ბალანსზე. ჩემი საყვარელი საბაგირო იყო 7-ობის საბაგირო და 25-ის საბაგირო. მე ხედავთ რომ თითქოს და ამ ხელისუფლების დროს რაღაც გაკეთდა ისეთ რომ ძველი საბაგიროები მოშალეს, უნდათ ახლის გაკეთება და დღესდღეობით ისიც არ არის დამთავრებული, რომელიც 7 წელში უნდა დამთავრებულიყო, დაახლოებით 5 წელიწადია მიმდინარეობს მშენებლობა და ისიც ვერ დავთვალა. რა საჭირო იყო ეს 70 მილიონიანი ისა? არ ვიცი პირდაპირ. მუშაობს ეს 70 მილიონიანი? არ მუშაობს, არც იმუშავებს გაიხას მე მგონია. ანუ შეგიძლიათ რომ გითხრათ დაახლოებით რამდენი ხანი რაც საბაგიროს მაგათ მარშრუტკებით დადის ხალხი? 3-4 წელი მაინც იქ. დიდი ხანია. დიდი ხან რამდენი ხანია ეგ და დიდი ხანია შვილი. მაგრამ ეს მარშრუტკები პირდაპირ სახთან მიდის, სადაც მე ვცხოვრობ და ეს საბაგირო საცადიო და გზა ამჭირდებოდა რომ ფეხით მეულა. აღდგენაზე იძახია რომ მუშაობი, მაგრამ დროს გაივლი, ვერაფერს დაინახავ ისეც რომ მუშაობა ჩანდეს. პრინციპში იმის მრავალი რომ ერთი კაცი მუშაობს, აი დააფიქსირებთ. ერთი კაცი არ ყოფნის საქმეს. წამ შევხმენოთ, ანუ რამდენ ხანში დამთავრდება თუ გითხოთ. უკაცრავად. აი ეს რამდენ ხანში დამთავრდება ამ შენებლობა? არიცით? ანუ არიცის ამ ადამიანმა რამდენ ხანში დაასრულებს შენებლობას. მოკლედ პრობლემა, აი მარტივად რო აგიხსნა გიგა რა. აი ჭავჭავაძის გამზირი, ხო იცი რამდენი ხნის განმავლობაში იყო რეაბილიტაციაში. აი ეს საბაგირო არის 5 მაგდენი, აი 5 მაგდენი ხანი ჭირდება ამის რეაბილიტაციას და ველოდებით რა როდის გაიხსნება. კიდევ ბევრი ბრწყინვალე ფლანგვა ვერ მოხდა ამ ხუთეულში და ყველაზე უბედურება იცით რა არის? გადაცემისთვის ამოვარჩიეთ მეტნაკლებად სასაცილო ბიუჯეტის ფლანგვები. თორე სახელმწიფო საწარმოებმა ბოლო 5 წელიწადში 2 მილიარდ 600 მილიონი ლარი რო იზარალეს. ამაზე როგორ უნდა გაგაცინოთ ვინმე? სახელმწიფო საკუთრებაში 1800 საწარმოა. მათი 70% წაგებაზე მუშაობს და მათი ჯამური ვალდებულებები უკვე 6 მილიარდ 700 მილიონ ლარს აღწევს. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 18%-ია ეს. და ეს ვალი ჩვენი გადასახდელია. ჩემი, შენი. ჩვენი ყველას. ეს ფული ჩვენი გადასახდელია, იმიტომ რომ დავით საგანელიძეს 28,000 ლარი აქვს ხელფასი. აი ამიტომ. იმიტომ რომ საქართველოს რკინიგზაში არსებობს გენერალური დირექტორის მოადგილე. გენერალური დირექტორის მოადგილე 2, გენერალური დირექტორის თანაშემწე, გენერალური დირექტორის თანაშემწე 2, გენერალური დირექტორის თანაშემწე 3, გენერალური დირექტორის თანაშემწე 4, გენერალური დირექტორის მრჩეველი
გენერალური დირექტორის მრჩეველი 2, გენერალური დირექტორის მრჩეველი 3, გენერალური დირექტორის კონსულტანტი და გენერალური დირექტორის კოორდინატორი. ეს კოორდინატორი მაინც ყველაზე რას აკოორდინირებს. ეს ფული მეგობრებო ჩვენი გადასახდელია, იმიტომ რომ მთავრობას სახელმწიფო საწარმოებში 58857 ადამიანი ყავს დასაქმებული. მერიებში, სამინისტროებში, აიპებსა და სიპებში დასაქმებული ხალხი არ ითვლება აქ. მხოლოდ სახელმწიფო საწარმოებში დასაქმებული ხალხის რაოდენობაა 58000. თითქმის 2-ჯერ მეტი, ვიდრე ლიხტენშტეინის მოსახლეობა. თბილისის მერიაში და სხვადასხვა სამსახურში 5000-მდე ადამიანია დასაქმებული. სტოკჰოლმს მაგალითად 400 ადამიანი ემსახურება. ბათუმში 2500 მუშაობს. ვილნიუსში 900. ოზურგეთის მერიას 90-მდე მანქანა ემსახურება. ლონდონის საკრებულოს არც ერთი. ხო და ასე იქნება ყოველთვის, მანამ სანამ ამ ყველაფერზე არ ვბრაზდებით. გვახსოვდეს, ბიუჯეტიდან გაფლანგული ყოველი ლარი არის მეტი მოშიმშილე ბავშვი, მეტი სოციალურად დაუცველი ადამიანი, ნაკლები გზა, ნაკლები სკოლა, ნაკლები საავადმყოფო და მეტი შოუ პირველ არხზე, რომ ამ პრობლემებიდან ყურადღება გადაიტანონ. გმადლობთ ყურადღებისთვის და გემშვიდობებით ერთი კვირით გიტოვებთ ჯგუფ მოქალაქეთა კავშირის ახალ ტრეკს ქართული ჯიგარი. მომავალ შაბათამდე. შეიძლება ვიღაცას ქართულ ჯიგრულ პონჩი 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 ქართულ ჯიგრულ Punchik,